მოგესალმებით ყველას. ნახეთ რამდენი ვართ. ბევრი ვართ. ამველზე როგორც ისტორიულად იყო მაშინ სრულიად საქართველოს ლაშქარი, ასეთივე მედგარი, ასეთივე ერთიანი, ასეთივე შეუპოვარი, ასეთივე წისვლისთვის და არავითარ შემთხვევაში უკან დახევისთვის გამზადებული და მოწოდებული. თქვენ ზოგიერთ თქვენგანს, ბევრ თქვენგანს აწერია ხუთიანი და დიდგორი ჩემთვის განასახიერებს ხუთ მთავარ პრინციპს, რომელიც როგორც არასდროს აქტუალურია საქართველოსთვის. პირველი პრინციპი, ეს არის ჩვენი ერთიანობა. დავით აღმაშენებელმა ჩაიბარა საქართველო, რომელსაც სახელიც კი არ ქონდა საქართველო და რომელიც იყო დაშლილი ძალიან ბევრ სხვადასხვა ერთეულად. დავით აღმაშენებლის დროს სიტყვა ქართველი ნიშნავდა საქართველოს ყველა მკვიდს განურჩევლად ეთნიკურობისა, განურჩევლად რელიგიურობისა. მან ერთ მუშტად შეადუღაბა ეს ქვეყანა და ამიტომ იყო ეს ქვეყანა წარმატებული. ერთიანობა საფრთხის წინაშე, ერთიანობა გამოწვევების წინაშე, ერთიანობა თანამედროვე მსოფლიოში ჩვენ პატარა, მაგრამ ძალიან დიდ ერის არის ერთ-ერთი მთავარი რამ, რასაც გვასწავლის დავითი და დიდგორი. პირველი პრინციპი ამ ხუთეულიდან, ეს არის ერთიანობა. მეორე პრინციპი დავითის, ეს არის თავისუფლების მოყვარეობა და შეუპოვრობა. ძალიან ბევრი ერი გაქრა დედამიწის ზურგიდან იმის გამო, რომ ყოყმანობდნენ, იმის გამო, რომ არ იცოდნენ რა უნდათ. ჩვენ ამისკენ მოგვიწოდებს ჩვენი მტერი. დღეს ჩვენი მტერი მოგვიწოდებს გაურკვევლობისკენ. ჩვენი მტრის დამქაშების საქართველოში და ის ხალხიც, ვინც აყოლილია მათ ფეხის მას, მოგვიწოდებენ იმისკენ, რომ გაურკვევლობა იყოს იმის თაობაზე, მაგალითად, ვინ იყო მტყუარი და მართალი 2008 წლის ომში. რა უნდა იყოს საქართველოს გზა? გვინდა თუ არა ნატო და ევროკავშირი? მე მინდა ყველა შევახსოვროთ, რომ აქ ამ ველზე ჩვენთან იდგა მაშინდელი ნატო ჯვაროსნული ლაშქარი, რომელიც ჩვენთან ერთად იცავდა საქართველოს თავისუფლებას ამ ხუჯრიანი დროშის ქვეშ. ამგვარად შეუპოვრობა და მიზნის ზუსტი ხედვა, არცერთი წამით უკან წასვლა თავისუფლების იდეისკენ, რისკენად ჩვენ ჩვენი მოწინააღმდეგე მოგვიწოდებენ, არის დიდგორის მეორე და ამ ხუთეულის მეორე უმნიშვნელოვანესი ამოცანა და ყოველ ჩვენ ყველანი ამას გავყვებით. მესამე პრინციპი დიდგორის და დავით აღმაშენებლის, ეს არის ჩემო ძვირფასებო აღმშენებლობა, აღმშენებლობა და კიდევ მეტი აღმშენებლობა. 2008 წელს ჩვენ დაგვესხა მტერი თავს, არა იმის გამო, რომ რომელიმე ჩვენგანის შესახედაობა არ მოწონდა, ან რას ვამბობდით, ის არ მოწონდა. ლაპარაკით, რაც შეგვეძლო შეგვეძლო, ყველაფერი გველაპარაკა, მაგრამ მთავარი რაც მას არ მოეწონა, რომ პირველად 100 წლეულების განმავლობაში კავკასიაში საქართველოს შეძლო თანამედროვე ნამდვილი სახელმწიფოებრიობის შექმნა, ორგანიზებული სახელმწიფო აპარატის აწყობა. და ეს იყო ყველაზე დიდი გამოწვევა, ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენი მტრისთვის. იმიტომ რომ ამ სივრცეზე ის შეჩვეულია, რომ ხალხებს მართავს არა იმდენად ძალით, არამედ იმითი, რომ ერთმანეთს აპირისპირებს, ერთ ჯგუფს მეორეს გადაკიდებს, ერთ ხალხს მეორეს მიუქსევს, ერთ პოლიტიკოსს მეორეს შეაჭმევინებს და თვითონ ყოველთვის არის გამარჯვებული. ყოველთვის მართავდა თელამთი სივრცეს და მათ შორის კავკასიას, დაყავი და იბატონეს პრინციპით. დაყავი და იბატონეს პრინციპით შემოიყვანეს მათ ჩილო კავკასიელები 90-იან წლებში აფხაზეთში. დაყავი და იბატონეს პრინციპით აგვირიეს მათ სიტუაცია აფხაზეთში და ქართლის შუაგულში, ცხინვალის რეგიონში. და უცებ ამ ყველაფრის გარდა შემდეგ საქართველოს შეძლო თანამედროვე სახელმწიფოებრიობის, კარგად ფუნქციონირებული სახელმწიფო აპარატის აწყობა, რომელსაც შენატრის დღეს მთელი რეგიონი, მათ შორის ჩვენი დამპყრობლის მოსახლეობა და მათ შორის სოფლიოში ეს უკვე არის ცნობილი. ამიტომ შემოიჭრენ ისინი აქ და მათი აგრესია იყო პასუხი ჩვენ აღმშენებლობაზე. ჩვენი პასუხი მათ აგრესიაზე იქნება აღმშენებლობა, კიდევ მეტი აღმშენებლობა, ძალიან დიდი აღმშენებლობა, როგორც არასდროს ჩვენ ისტორიაში. მე მინდა გითხრათ, მეგობრებო, რომ რამდენიც არ უნდა გვიკიჟინონ, რამდენიც არ უნდა გვიკიჟინონ, ფაქტი სახეზეა და ფაქტი ძალიან ჯიუტია,
რომ საქართველოში არაზოს არ შეშენებულ ამდენი, რამდენიც აშენდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ვარდების რევოლუციის შემდეგ. დავით აღმაშენებლის შემდეგ არაზოს საქართველოში ასეთი აღმშენებელი როგორც ჩვენ ეპოქაში არ ყოფილა. მეოთხე უმნიშვნელოვანეს პრინციპი. ეს არის რეფორმები და მეტი რეფორმები. და კიდევ ერთხელ, ჩვენ ამ რეფორმებს მიუყვათ ბოლომდე, ჩვენ გავიმარჯვებთ და აუცილებლად ეს რეფორმები იქნება ბოლომდე. და მეხუთე პრინციპი. ეს არის გამარჯვება, ნებისმიერ ფასად გამარჯვება. რამდენი ლიპარით ბაღვაშია უნდა გამოგვიყონონ, იმდენი დავითი დაიბადება, რამდენი შულავერის კომიტეტი უნდა გამოგვიყონონ, იმდენი ახალი დიდგორი შეიქრება, ჩვენი დიდგორი კიდევ წინ არის, ჩვენ აუცილებლად მივიყვართ ბოლომდე დაწყებულს, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ, ჩვენ აუცილებლად გავაერთიანებთ საქართველოს და ჩვენ აუცილებლად გვექნება ბედნიერი მომავალი. დიდი მადლობა მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ ამდენი ხანდ, ბევრი ხანდ ერთად ვართ, შეუპოვრები ვართ და ჩვენ გავიმარჯვებთ. აბა თქვენიც. მადლობა.